mi fix și le fac și... Upele să gahla ადამიანების შანთელობის უმარობის გაუმჯობესება, ანუ ხელშეწყობა ადამიანებისათვის შანთელობის თვალსაზრისით, იმის გამო რომ თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ამ მხრივ გარკვეული პრობლემები ქვეყანაში არსებობს, თუმცა გარკვეული ნაბიჯები გადაგმულია, მაგრამ ეს გარკვეული ნაბიჯები აბსოლუტურად საკმარისად არ მიაჩნია დემანდელ ხელისწყობას და მიაჩნია, რომ უფრო მეტი უნდა გაკეთდეს და მეტი ყურადღება მიექცეს ადამიანების შანთელობას. Უპირველესად მინდა გითხრათ, რომ მე ერთი წამითაც არ ვაპირებ არცეთ მიღწევაზე, არცეთ გაკეთებულზე, რაც წარსულში იყო, რაც დაუშვათ დღევანდელი ხელისუფლების ამ 8 წლის განმავლობაში, რაც გაკეთდა ნებისმიერი თემის, გინდა კრიმინალური სიტუაციის, გინდა საერთო სიტუაციისა და ფორის გაუმჯობესების, ეს ჩემზე კარგად მოგეხსენებათ და ჩვენ საერთოდ არ გვაქვს მიზანი, რომ ვილაპარაკოთ, რაც გავაკეთეთ იმაზე. ჩვენი მთავარი მიზანია და ჩემი შეხვედრის მთავარი მიზანია, რომ თვითონ თქვენს გითხრათ მომავალში რას ფიქრობთ. ნორმალია. ამიტომაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა და დღეს მთავრობაში შემოვიდა ახალი სტრუქტურა, ანუ ამასია მედიაციის სამსახური და მედიაციის სამსახურის მთავარი ფუნქცია იქნება ის, რომ დაზგოულსა და ძველ შორის მოაწესრიგოს ურთიერთობები და თუ რაიმე გაუგებრობის ადგილი ექნება, შესაბამისად უკვე ფაქტურად ხელისუფლება ერთვება იმ სიტუაციაში, რომ არ იყოს რაიმე გაუგებრობები და არ დაიჩაღროს ამ შემთხვევაში დაზმული ადამიანის ინტერესები. შეხეში მყავს შვიდი გოში, გოშინწი სულ მერეკავს, რომ დამეხმარეს სახსრების სანთება მაქვს და მიშველი დამეფრად. ძალიან მითხოვია თქვენთვის, რომ დამეფრად დამეხმაროთ. Давай, чему бля мыслеებში ხალბატონო სამწუხაროდ ეგ თემა არ შედის, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ უმართოთ შეწყალების კომისიას დაწეროთ განცხადება და ეგ განიხილავან უყურადღებო დამლოთ და შეგეძლო ეგ საკითხი. ძალიან ბევრი პიროვნება იყო ესეთი და იარო. არ ვიცი ჩემ გაყოს თქვენში, არ თქვენ რა ჯერ. მაგრამ აღარ აგოთ ამი აღარ აგოთ ყველაფერი არის. აი ძველებური, იცი რა 70-იანი წლების სათამაშოებია ელემენტარული შემოჭერა. შეიძლება თავისუფლად ამ თემის ფორმირება მეთქე და გითხარით და მეტი რა გითხარით. მაშინ საყვატური გამგებელს უნდა უთხრათ, რომ სულ რომ მიგიჩქოლა ეს ამბავი. აქვს უფლება, რომ საყვედური უთხრა გამგებელს, მე ვარ დეპუტატობის კანდიდატი, არაფერი თანამდებობა არ გამაჩნია. ენა დეპუტატობის კანდიდატობის უსწრებდა იყო ეს პროგრამა და იგივე დარჩა დღესაც. ხო რა მოთ ახლა დაკვეთეს თუ ასულებთ ესებით ხარით. არა, რა ბავშვი მყავს დასახვანი და მაინტერესებს გის თუ არა ისე შორე მანძილზე წავიყვანო, სადაც არაფერი არ არის. მოსახურება არ არის, ხა კარგი? არა, ჩვეულებრივი ამზადები ხარ. როგორ სათამაშო არ აქვს მაგი და არასებიდან მე რაც მახსოვს, ალბათ პრეტენზია. ტელევიზორი მოგვიტანეს და მეზობლის სახლში ინახება, იქ ახლო ტერიტორიაზე, იმიტომ რომ დაცული არ არის, კარი არ უვარგა, ფანჯარა არ უვარგა, მაცივარი გვაჩუკეს, ისიც არ იქ რომელიღაცის ოჯახში. არა, არ მუშობა. ორი ბავშვი აღზარდე მშობელებმა და კიდე უნდა წავიყვანო წელს ამსაზრდე. ყოველთვის სულ ერთი და იგივე პრობლემა მაქვს წლობით. უკვე ჩემი უფროსი შვილები მეორე და მესამე კლასში გადავიდა და დამყავდა საოჯიკოს ბაღში. არა მაგაკ ძველზე არ მაქვს საუბარი. ეს ძველი დაიხურა, დაინგრა და აღარ კეთდება ხედავ, მაგრამ რაც არის ისიც აღარ კეთდება. 5-6 წლის უკან დამყავდა ბავშვი და იგივე შემოუღობავი იყო და ძროხა ღორი და ბავშვი ერთად შევდიოდით. თუ ცოტა გაწვიმდება, თუ ბოდიში და ვალენკები აღარ გვაცვია და რეზინის რაღაცა ფეხსაცმელები ბაღში ბავშვი აღარ შეყვავს, იქ არ არის ახალი ინვენტარი, საერთოდ არ არსებობს არაფერი. 70-იანი წლების დროინდელი გადმონაშთი სათამაშოები თამაშობს ბავშვები და ტერიტორიული სიშორეც იმხელა, რომ 3 კილომეტრი კარგი ამგზელები როყავდა გეჯეთის ბაღს, გამგე იყო თუ ნონამაისაი იყო თუ ვინც იყო, მაგათი ხადრი ჩვენ იქ დავდიოდით. არა გვაქვს პრეტენზია მაგაზე. უბრალოდ დღეს რაც არის, გაგვიკეთონ. ხედავთ, რომ სოფელში ყველაფერი კეთდება ბაღის გარდა. თურმე ეს ყოფილა იმის ბრალი, რომ ჩვენ პრეტენზიებით აღარ ყოფილვარ და აღარ მოგვითხოვია და არ მოგვითხოვია კი რა, სულ განცხადებიდან განცხადებებით გადავდივართ. გამგებელსაც, თუნდაც ოპოზიციასაც, ბატონ გურამსაც 4 წლის უკანაც და სულ იგივეს გადახსენებ მაშინ ჩემს თავს 10-ის ნახევრიანი რო დამნიშნეთ გეჯეთის 4 წლის უკან რეისზე. ეს იყო ბახთან დაკავშირებით. ჩემ თავს გაგა დიახ, იარა ერთი თვე და მერე აღარ იარა. კარგი, არ მომბობ იმაზე კიდე, მაგრამ ბაღი იგივე სიტუაციაში დარჩა, რომელიც ძალიან გულინჭდება. ჩემი უფროსი შვილები უკვე მეორე და მესამე კლასელები გახდნენ. მეორე ახლა უნდა წავიყვანო 3 წლის და რაც 6 წლის უკან იყო, იგივე სიტუაციაში ხდება ყველაფერი.